მოკლეს პირდაპირ ეთერში 9 საათი კლავდნენ ახლა გადაფი როგორ შეიძლება დამყარებოდა კაცო სულელი კი არა ვარ მაგრამ იმ გადაფის დროს წყალი უფასო იყო ეს უფასო ეს იმაც საქმეა შენ შედიხარ მის ქვეყანაში კლავ გამოჭრიან მე ახლა რასაც ამბობ ერთი წუთით გიჭირავს ხელში ტელეფონი რო ხარ ჰილარი კლინტონი Arras dros ar vikneri misi momkhre. Gi imitomat tsago. Gichirevs da ambobs. Tkveru ara khart momkhre. Erti tsud ara Hillary Clintonis rogor vikneri. Trumpis ki var da imisi ara. Uchirevs ese telefoni. Kargat momismine da monakhe imashi rakvia YouTube-ze. Klaven Gadaffis. Amas es ambobs itsinis da ambobs. We came, we saw, he died. Is chven moivedit. ჩვენ ვნახეთ ის მოკვდა ის მკვდარია ეს არ არის ეს ნორმალურია რატო ანამათ რატო ამტუტეს და ამდენი ქვეყნა